მე არ ვიცი, ალბათ შეიძლება ამ ქვეყნის ბევრი მოქალაქისთვის ამ სიტყვებმა ფასი დაკარგა, როგორც ბევრმა რამემ დაკარგა უკანასკნელ წლებში ფასი, როდესაც შიში გახდა მთავარი საზომიერთეული ცხოვრების, შიში გახდა საზოგადოებრივი თანაცხოვრების მთავარი მამოძრავებელი, მაგრამ მაინც ჯიუტად გავიმეორებ იგივეს თავისუფლებას, ინდისის და პოლიტიკურ მატიმრებს ამ ქვეყანაში. ჩვენ ვადევნებთ თვალყურს პროცესს, რომელსაც არავითარი კავშირი არ აქვს სამართლის უზენაესობის ფუნდამენტურ პრინციპთან. ის, რაზეც ქართული სახელმწიფო დგას, სამართლის ერთ-ერთი მთავარი ბოძი არის სამართლის უზენაესობა და ამ პროცესს არაფერი არ აქვს სამართლის უზენაესობასთან კავშირში. არც მთელს ამ რაღაც აბსურდულ საქმის წარმოებას, ისევე იმ შედეგს, ხო, რაღაც შედეგი, რომელიც მაშინვე გაგიელვებს, რომ არის უბრალოდ დასჯა. ეს სამართლის აღსრულება კი არა, ეს არის სასჯელი არის. აი, გაფართხალდი 28 წამი გადახვედი თუ 32 წუთი გადახვედი, არ მაინტერესებს. სამაგალითოდ, სასტიკად დაგსჯი. ანუ აი, რა ლოგიკაში უნდა ჯდებოდეს, რომ 72 წლის კაცი 5 წელი გაუშვა ციხეში, არარსებული დანაშაულის გამო, მე უბრალოდ ვერ ხვდები ჩვენი საზოგადოება როგორ დუმს, როგორ მოვედით ამ წერტილამდე. ეს ჩემთვის მე პოლიტიკოსი ვარ, სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ ამ პროცესის თანხლები ადამიანი ვარ და არა დამკვირვებელი, მაგრამ მნიშვნელოვანია ეს დამკვირვებლის, მეცნიერული დაკვირვების საკითხი არის ჩემთვის. აი როგორ მუშაობს აი ეს შიშის დამკვიდრება, როგორც მთავარი მამოძრავებელი საზოგადოებრივ ცხოვრებაში. ჩვენ ხო ამას ვხედავთ, ქალბატონო ანა, უკანასკნელი, განსაკუთრებით უკანასკნელი 2 წელია, რომ შიშმა ჩაანაცვლა ყველა საზოგადოებრივი კავშირი ამ ქვეყანაში. აი ჩვენ ვცხოვრობთ საზოგადოებაში, რომელიც უკვე გულგრილია ყველაფრისადმი. არის გულგრილი თუ რა არის ის წერტილი, რომელშიც უნდა დავინახოთ, რომ ამაში ცხოვრება არ შეიძლება ეს-ერთი და ჩვენი მეზობლების, რომელიც აი იმ ხალხს, ვინც რაღაცა რუსეთის მოტრფეალია თუნდაც ამ ქვეყანაში, ეს ხალხი მაინც ხედავს რაც ხდება რუსეთში. რომ აი ამ მოდელის, რამაც რუსეთში 10 წლეული იმუშავა, ხო, ამ რაღაცა სუვერენული დემოკრატიის, რომლის იაფფასიან პროვინციულ კალკს აკეთებს, აი ამის კოპიას აკეთებს ივანიშვილი, აი ერთ-ერთში მიდის ეს ყველაფერი და ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემა არის. ამის ფინალი არის აი რაღაცა გენერლის ფორმაში გამოწყობილი ფსიქიურად შეშლილი დიქტატორი პუტინი, რომელიც ადამიანებს ყველაფრის გამო იჭერს და ეხა ტოტალიტარული რეჟიმი დაამყარა, ხო, არავითარ სუვერენული დემოკრატია არ არის. ამის ფინალი ხო ეს არის, აი რაშიც ეხა ჩვენ ვართ, აი ამ მოდიში ჟარგონში და ჩაჭერის ფინალი ხო ეგ არის, რომ საზოგადოება იცხოვრებს უბრალოდ აბსოლუტურ შიშში, მეტი საფუძველი აღარ ექნება არაფერს. და რა ვიცი, რა იდეოლოგიად გიღირთ, რა ფასეულობად გიღირთ ამაში ცხოვრება. რას იგონებთ, რა მნიშვნელობა აქვს, რაში ფუთავთ დღეს? აი ყველა ადამიანებს მიმართავ, მე არ მიმართავ ცხოველებს. ქართული ოცნების სათავეში დღეს ცხოველები არიან. ეჟენ იუნესკოს ცნობილი პიესისა იყოს, ხო, მარტორქად გადაქცეული არსებები არიან. ისინი გადაიქცნენ მარტორქებად. ისინი არ გამოსწორდებიან მათ თავზე არც სახარების და არც ნებისმიერ სხვა წმინდა ტექსტის კითხვას აზრი არ აქვს. ადამიანები, რომლებიც მათ უყურებთ, ამას ეგუებით, ამის დანახვა გინდათ, ამას ამართლებთ რაღაცა სხვადასხვა კონსერვატიული იდეოლოგიით, ასე შემდეგ. რა იდეოლოგია დღის აი ეს ყველაფერი? აი ეს ყველაფერი საზოგადოების გაყოფა, ეს საზოგადოება არ არის გაყოფილი ამ ნიშნით. პირდაპირ გეუბნებით, არ იყოფა ეს საზოგადოება ამ ნიშნით. რა ის ლიბერალიზმი და ის კონსერვატიზმი? ჩვენ ვართ ქართული ხალხი, რომელსაც ყავს რუსი მტერი, რომელიც ამ ქვეყნის ტერიტორიაზე ბაზებით არის განლაგებული და 10,000-ობით ჯარისკაცით. და ჩვენ ვამბობთ, რომ ჩვენ არ გვინდა ამ მტერთან თანცხოვრება, რომ საქართველო თავის ქრისტიანული თან ცივილიზაციური წიაღში უნდა იყოს ევროკავშირში და აი ამით ვიღაცები ზიხართ, დღისით სამსახურში დადიხართ, საღამოს სახლში მიდიხართ და ამით თავს იწყნარებთ, იმშვიდებთ, რომ რაღაცა აი ესენი ლიბერალები და ჩვენ ვიცავთ ქრისტიანულ ფასეულობას. რა ქრისტიანული ფასეულობა არის? რა ქრისტიანული ფასეულობა არის? შუა საუკუნეებრივი მონღოლური წესით ადამიანების დასჯა, ისე რომ სამართალი არ იყოს. ქრისტემ რომელს გითხრათ ეგ? იმიტომ რომ არც ერთ წმინდა ტექსტში ეგრე არ წერია. და მაინტერესებს რომელს გითხრათ, ვის გამოგეცხადათ და გითხრათ რომ მონღოლური წესით უნდა დასაჯო ის, ვინც შუა საუკუნეების მონღოლებს გულისხმობ თანამედროვეში რასვერჩი იმ უბედურ ხალხს, რომელიც წყნარად თავის ქვეყანას აშენებს. შუა საუკუნეების მონღოლური წესით დასაჯეთ ყველა ვინც არ მოგწონთ, ვინც თქვენაირად არ ფიქრობთ. ფეხქვეშ გათელეთ, სახეში უტყით, გადაუარეთ, წემეთ,
განდევნეთ მეორე ხარისხოვან მონათ აგრძნობინეთ თავი მეორე ხარისხოვან ადამიანად აგრძნობინეთ თავი ვის გითხრათ ეს ქრისტემ რომელ გამოცხადებაში ან სადა მოიკითხეთ რომელ ტექსში რომ ეს ნორმაა რომ 72 წლის კაცი მოდრა სამაგალითოდ დავსაჯოთ ის როგორც პატა ბუჭულაძე ის როგორც ელენე ხოშტარია ეხა ციხეში რომელსაც ჯამრთელობას უზიანებ ვის გითხრათ ან დემოკრატია არ მოგწონთ კაი და დემოკრატია ბოროტება გონიათ კაი დემოკრატიაში არ ჯდება ეს ყველაფერი ქრისტიანობას იძახით რომ თავარი ჩვენთვის ეს არის ქრისტიანობაში როგორ ჯდება ამიხსენით ეს აი ვინმე მახსენით საკუთარ თავს კითხეთ რაში ჯდება უკვე ეს ყველაფერი რაშიც ჩვენ ცხოვრობთ სამაგალითოდ ადამიანების დაждდა იმიტომ რომ ვიღაცას ესე მოუნდა ის ვიღაცა ბატონია აი ისეთი როგორც გოქროს უდოში იჯდა ვიღაცა ყუბილაი ყაენი ეგეთი ბატონია თან რამე ტვინში კი არა აქვს ნათელი ერთი პატარა განათლება წიგნი არაფერი უბრალოდ ჩვეულებრივი ველური ბატონია რომ თქვა რომ აი ეს გასრისეთ და თქვენ სრისავთ და ეს ნორმალურია ყველაზე ლაპარაკობ დღეს აი არ ლაპარაკობ კიდევ ერთხელ ვამბობ რაღაცა მარტორქად ქცეულ არსებებზე საკუთარ თავს ეს კითხვა დაუსვით როდემდე სად გაჩერდება სადამდე მიუშვებთ ანუ რა უნდა დარჩეს ბოლოში მიზანი რა არის რისთვის ცხოვრობთ აი რაში ცხოვრობთ რომ სად უნდა მივიდეს ეს ყველაფერი აი ეს ჩაჭერის ბოლო რა არის ვინმეს ესმის ეს ყველაფერი მე მგონი იმ კაცსაც არ ესმის ვინც ამ ყველაფრის ავტორია მაგრამ ვინც ამას ყველაფერს ნორმად იღებთ როგორ ცხოვრობთ როგორ იღვიძებთ როგორ იძინებთ და რაში აპირებთ საერთოდ მომავალში გაზარდოთ თქვენი შვილები მინდა დაგისვათ დარწმუნებული ვარ შესაძლოა იცნობდეთ დარწმუნებული ვარ გაგრძელდება ამ საკითხზე გამოხმაურებები ამ გადაწყვეტილების რაობასთან დაკავშირებით თქვენ ახსენეთ გასრესვა და სხვათა შორის აი ხა ვილი პაჭკორია და თაზო ვილი პაჭკორია და გია ბუღაძე იყვნენ ჩვენი სტუდიის სტუმრები ხა რატო ვახსენებ მათ იმიტომ რომ აი ორი სტუმრიდან თქვა ერთისთვის პროგნოზირებადი იყო ეს გადაწყვეტილება და ეს მხოლოდ დღევანდელ დღეს არ ეხება ხო აი სხვა გადაწყვეტილებებზეც რომ ვილაპარაკოთ და მეორე ფიქრობდა რომ არ იქნებოდა ხო არ იქნებოდა ისეთი როგორიც იყო ის გულისხმობ გამამტყუნებელს და კონკრეტულად მათი მეგობარია და მათთვის ემოციური იყო აკადემიკოს გოგი ჩახუნაშვილთან დაკავშირებით მიღებული გადაწყვეტილება ხო მაგრამ თაზო თქვენ ფიქრობთ თუ არა რომ აი თქვათ არის მნიშვნელოვანი საუბარი თუ დისკუსიის არ ვიცი გახსნა თუ რაც სიტყვასაც დავარქმევთ ამ პროცესში აი ქართული ოცნების თქვათ რაობის სწორად შეფასებასა და ყველა მხარეს პასუხისმგებლობის საკითხზე. სხვათა შორის და შესაძლოა იცნობდეთ ნიკა გვარამიას პოსტს სოციალურ ქსელში, რომელსაც დიდი გამოხმაურება მოყვა და ის წერს ესეთ რაღაცას, რომ სად ხართ, ვინც იწყებდით და ამთავრებდით 4-ში, 4-ზე, 4 საათში, გვახსოვ ხართ და ასე შემდეგ, დაინტერესებულ მაყურებელს შეუძლია მას გაეცნოს. ნუ ფაქტია, რომ ეს საკითხი არის სამსჯელო და ფაქტია, რომ რაღაც თემებზე ბოლომდე არ არის პასუხები გაცემული, ხომ? გადაწყვეტილების სიმძიმე გასაგებია, მაგრამ ამავდროულად არის, ვთქვათ, ხელის გულზე საკითხები, რომელიც ბოლომდე არ განხილულა. საკითხები, რაზეც ბოლომდე პასუხი არ გაცემულა და ბოლომდე არ თქმულა. აი ეს რა ტიპის პრობლემად მიგაჩნიათ თქვენ? არ მიმაჩნია მთავარ პრობლემად მე ჩვენ ძლიერ საქართველოში მეც ჩემ კოლეგებსაც ძალიან მკვეთრი პოზიცია გქონდა ამ საკითხზე რომ ჩვენი პოლიტიკოსების საქმე აქ ალბათო ანა ვაკეთოთ პოლიტიკა და ნებისმიერ ბრძოლაში და ისეთ ბრძოლაში როგორც ეხა ვართ ესეთი არა ესეთი ადამიანის ბუნება და რავი ისტორიული კანონზომიერება და ლოგიკა ამას ითხოვს რომ მე თუ პოლიტიკოსი ვარ პოლიტიკური ბრძოლით უნდა დავუპირისპირდე ბოროტებას და ეს არის ჩემი გზა ეს პროფესია თუ ავირჩიეთ ეს გზა თუ ავირჩიეთ ამით უნდა ვიბრძოლოთ და ჩვენ 4 ოქტომბერს ამ გზით ვიბრძოდით ძლიერ საქართველოში ჩვენ ეს ფოკუსი არ დაგვიკარგავს ჩვენ ვიბრძოდით პოლიტიკური პარტია პოლიტიკური გზით არჩევნებით სწორი ეს იყო მე თუ დღეს მკითხავთ ხო აი ჩემი გადმოსახედიდან არ მინდა იმ დისკუსიაში შევიდე რომელშიც ბატონი გვარამია არის ეს ცოტა არ ვიცი მათი დისკუსიაა და გარჩიონ ერთმანეთში და ხო საინტერესოა საზოგადოებას აინტერესებს ის ხალხი რომელიც მაშინაც შეიძლება რაღაცა ზოგი იქიდან იმ შემოგავდა ბილათ უყურებდა ახლა არა ისინი ერთი პოლიტიკური ძალის მდგენელები არიან დღეს და საინტერესოა ალბათ მათი ამომრჩევლისთვის ეს ამბავი გარჩიონ და რაღაცა გამოიტანონ აქედან
მე გასარჩევი არაფერი არ მაქვს. ჩემთვის ეს იყო არასწორი პოლიტიკური ავანტურა. მე დარწმუნებული ვარ ჩემი გადმოსახედიდან, რომ ქართული ოცნების ხელის ჩარევით, ქართული ოცნების პროვოცირებით, ბევრი ქმედებით ამ პროცესს არ ჩაუვლია. ამაში დარწმუნებული ვარ, არ მჯერა მე იმისი, რომ ბაატა ბურჯულაძე აორგანიზებდა მხოლოდ ამ ყველაფერს. არ მჯერა იმისი, რომ ამ ყველაფრის უკან ბაატა ბურჯულაძე იდგა მხოლოდ და მასზე შეიძლება გატეხო ყველანაირი პასუხისმგებლობა ან სხვებზე. მასთან ერთად ბაატა ბურჯულაძის გულისხმობ იმ ადამიანებს, რომელიც არ ვიცი, ზოგი ნეფსით თუ უნებლიეთ მიამიტურათ თუ არა მიამიტურად თვლიდა რომ ეს იყო რაღაც გარდამტეხი მომენტი. მე არ მქონდა ეს პრობლემა და არც ჩემი ძალის პოლიტიკური ძალის არც ერთ ამ მომენტში იცით თქვენ ანა რამხელა წნეხის ქვეშ ვიყავით მთელი საზოგადოებრივი აზრისგან რომ თურმე ჩვენ არასწორად ვიქცეოდით. არ მგონია არც დღეს არც მაშინ არც მომავალში არასდროს რომ როდესაც პოლიტიკური პარტია ხარ პოლიტიკური გზით უნდა იბრძოლო, არჩევნებით უნდა იბრძოლო, ამას ალტერნატივა არ აქვს. აქტივისტებმა თავის საქმე უნდა აკეთონ, სამოქალაქო მოძრაობებმა თავის საქმე უნდა აკეთონ, ჟურნალისტებმა თავის საქმე უნდა აკეთონ. როდესაც ადამიანები არიან თანმიმდევრულები და აკეთებენ თავის საქმეს, ბევრად უფრო მეტი შედეგი მოაქვს, ვიდრე ყველაფრის ერთ ფაფში მოხარშვა. ჩემი პოლიტიკური შეფასება ამ ამბის ეს არის, რომ მე სწორ გზაზე ვიდექი იმითი, რომ პოლიტიკურად ვიბრძოდი და მომავალშიც ასე ვაპირებ და დარწმუნებული ვარ, რომ ის ადამიანები, ვინც ასე არ ფიქრობდნენ, ესე მობრუნდებიან. ეხლა ბელეტრისტიკა მგონია, ეხლა ის გარჩევები, რაც მიდის, რომ აბა ვიზე ამბობ, აბა ეს თქვი. გარჩიონ, ილაპარაკონ, იმ ადამიანებმა ილაპარაკონ პირველ რიგში, ვინც თulis და იძახის, მე არ სპეკულირებ არაფრით, მე პირდაპირ მხოლოდ ჩემს აზრს ვაფუძნებ იმ განცხადებებზე, რომელიც თუნდაც აი ამ ეგრეთ წოდებული ორგანიზატორებისგან მოგვისმენია, რომ იქ იყო რაღაც ღალატი, ვიღაცას არ უნდა ენდო, ზედმეტი ენდენ, ამ შემდეგ. ეს სწორი იქნება, რა თქმა უნდა. ყველა მარცხით დასრულებული ბრძოლა და ასეთი უწოდოთ, ხო, რაღაცა ეგონეთ, მე შეიძლება არასწორად თვლიდე, ფუნდამენტურად არასწორად თვლიდე ამ ბრძოლას, მაგრამ უფლება აქვს ამ ხალხს რომ ამით იბრძოლონ, წარუმატებელი ბრძოლა იყო, ყველა წარუმატებელი ბრძოლის შემდეგ, ხო, გაკვეთილები უნდა გამოვიტანოთ იმისთვის, რომ ომი მოგებული დარჩეს. ივანიშვილი დღეს ნათლად ხედავ თუ არის აბსოლუტური ბოროტება. ივანიშვილის სისტემა ეს არის აბსოლუტური ბოროტება, რომელსაც არ აქვს ლიმიტი, აი წინა გამოსვლაში ამას ვამბობდი, ხო, რომ სად არის ეს? მე ვერ ხედავ ამ ზღვას. მე არ მაქვს კარგი მოლოდინები, მე მაქვს მხოლოდ ცუდი მოლოდინები მათი ქცევიდან გამომდინარე და ამას რო დაუპირისპირდე, აქ გჭირდება თანმიმდევრულობა. სიცხადე და თანმიმდევრულობა. დიდი მადლობა. სიცხადე, თანმიმდევრულობა და სწორი პოზიციებიდან ბრძოლა. კიდევ ერთხელ ვამბობ, მე არავის ბრძოლას არ ვაკნინებ და საკუთარ თავს ამის უფლებას არასდროს არ მივცემ. ხალხი ქუჩაში 2 წელია დგას, მაგრამ მე პოლიტიკოსი ვარ, ეს საქმე ავირჩია. ყველა თავისი ტვირთით და ვინმე თუ თulis იმ პრივილეგიებითაც. მაგრამ ჩემი გზა არის პოლიტიკური გზა და ამას უნდა გავყვეთ. დიდი მადლობა. ფოკუსი უნდა გავასწოროთ ხალხო და ვისწავლოთ და გვესმოდეს, რომ აბსოლუტურ ბოროტებას უპირისპირდებით. ეს ბოროტება არ არის მარტო ივანიშვილი. ივანიშვილი არ არის თავისუფალი მარტო თავის ქცევაში. ამის უკან დგას სოფლიოს ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე დიდი ბოროტების მანქანა რუსული ტოტალიტარიზმის სახით. დიდი მადლობა თაზო. მაინც გავიმარჯვებთ სახელოვნად, ქალბატონო ანა. მაინც მჯერაა. დიდი მადლობა. სახელოვნად. დიდი მადლობა.